ახლობით ერთნაირი პრინციპით მუშაობს ფაიზერის ვაქცინა და ასტრაზენეკას ვაქცინა, რომელიც რას აკეთებს, ხო, აი ამ ეგრეთ წოდებული სპაიკს, ამ წვეტიანი ცილის სინთეზს ასწავლის ჩვენს ორგანიზმს და თვითონ ეს ორგანიზმი რომ გამოიმუშავეს, აი ამის შემდეგ ხდება, რომ ეს რაღაც უცხოა და იწყებს იმუნიტეტის გაძლიერებას, ხო, უჯრედული მეხსიერება ვითარდება, ამ იმუნიტეტს გამოიმუშავებს, მოკლედ ამზადებს ორგანიზმი იმისთვის, რომ თუ ეს ვირუსი შემდგომში ორგანიზმში მოხვდება, ზად იქნება ის, რომ მას გაუწიოს წინააღმდეგობა. ეს არის ისეთი მაღალი ტექნოლოგიური მიღწევები, რომელიც მე ძალიან მომწონს, იმიტომ რომ აქ ნუ კიდევ ერთი შეკითხვა ბარემ, რომელიც არის ხოლმე, რომ აი ასე უცებ როგორ გაჩნდა. ეს არ არის ასე უცებ შექმნილი ტექნოლოგია, ეს ამ ტექნოლოგიებზე მრავალი წლის განმავლობაში მეცნიერები მუშაობდნენ, არა რა თქმა უნდა COVID-ისთვის, არამედ სხვა მიზნებისთვის, მანამდეც ჰქონდა ჩვენ სხვადასხვა ეპიდემიები, ხო, დიდი ეპიდემიები და იმ დროსაც მე ეს იყო ზიკას ვირუსი, ეს იყო მერსი, სარსი, ებოლა, ასე შემდეგ და გარდა ამისა, ნუ სიმსივნეები თერაპიული მიზნებისთვის ხდებოდა ამ ტექნოლოგიების დახვეწა და შემუშავება. შემდგომში უბრალოდ როცა შესაბამისი საფუძველი გაჩნდა, უკვე დაიწყეს ამ COVID ვაქცინებზე მუშაობა. აი დაახლოებით ასე მუშაობს, ეს უბრალოდ შეტანის ფორმა არის სხვადასხვა, ერთ შემთხვევაში ვიყენებთ ხო ამ ადენოვირუს, ასტრაზენეკას შემთხვევაში და მეორე შემთხვევაში ეს პირდაპირ უკვე შედის ეს თვითონ RNA-ები გადამტანი ამ ინფორმაციის. ეხლა რაც შეეხება უკვე სინოფარმს, რომელსაც მიიღო ავტორიზაცია პრინციპში. მიიღო ავტორიზაცია, რაშიც ეწვი არ მეპარებოდა რომ მიიღებდა, ის ამას იმიტომ რომ გამოცილება მცხატყო რომ მას ჰქონდა ეს ეფექტურობა და პირველ და მეორე ფაზის კვლევები ვიცოდით, ანუ ის რო უსაფრთხოც იყო. ეს არის, ნუ როგორც ჩანს, დიდი სიმპათია დაიმსახურა ამ ვაქცინამ, აი იმის გამო, რომ ეს არის ეგრეთ წოდებული ტრადიციული ვაქცინა, სადაც უკვე არის ინაქტივირებული ვირუსი, ეს ინაქტივირებული ვირუსი შეკვავს, რომელსაც არ შეუძლია რა თქმა უნდა გამრავლება და არ შეუძლია რომ ადამიანის ორგანიზმს ზიანი მიაყენოს და ნუ ხდება უკვე ამის შემდგომში გადაშლა ორგანიზმის მიერ და პროცესი შემდგომში იგივე ვითარდება. იწყებს ამ მის შესწავლას, ამ ინფორმაციის შესაბამის ორგანიზმი ამუშავებს და იწყებს იმუნიტეტის გამომუშავებას, რომ მზად იყოს ის იმ შემთხვევისთვის, თუ მოხდა ადამიანის ინფიცირება.